Президентის მრჩეველი ეკონომიკურ ექსპერტებს საკითხებში ექსპერტებს ხვდება გიორგი აბაშიშვილსა და ექსპერტებს შორის დღეს მთავარი განსახილველი თემა ასოცირების ხელშეკრულება იყო კერძოდ ღრმა და ყოვლის მომცველი თავისუფალი ვაჭრობის კონტექსტში ექსპერტების აზრით ასოცირება კარგი სიგნალი იყო ინვესტორებისათვის რაც საქართველოში დამატებით სამუშაო ადგილებს შექმნის შეხვედრას ესწრებოდნენ ლევონ კალანდაძე ემზარ ჯგერენაია თემურ გიორხელიძე მერაბ კაკულია სანდრო თვალჭრელიძე რომან გოცირიძე და სხვა ექსპერტები საერთაშორისო საქართველოს ეკონომიკისთვის ყველა წარმოებისთვის რომელიც საქართველოში აპირებს პროდუქციის წარმოებას ინვესტორებისათვის ცხადი ამკურთხე ძალიან მნიშვნელოვანი იყო ექსპერტთა პოზიციების მოსმენა მათი ინიციატივების დაფიქსირება რა თქმა უნდა შეხვედრა ძალიან ნაყოფიერი იყო გამომდინარე რომ გაჟღერდა არაერთი ინიციატივა რომელიც მეტ ყურადღებას საჭიროებს დროა დავიწყოთ საუბარი უკვე ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულების ეკონომიკურ ნაწილის იმპლემენტაციის საკითხზე ფაქტია რომ ხელმოწერა ერთია მაგრამ გასაკეთებელი საქმე იწება ახლა განსაკუთრებით მნიშვნელოვანი როდესაც სახელმწიფოს მეთაური დაინტერესებულია არამხოლოდ ზოგადად იყოს ინფორმირებული არამედ უშუალოდ იყოს ჩართული ამ საკითხში ეს შეხვედრა სწორედ ამის დასტური იყო ეს არის რეალურად ის ინსტიტუტი რომელსაც შეუძლია ყველაზე მეტად ყველაზე პოზიტიური როლი შეასრულოს ამ პროცესში